გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. აი ამ კადრიდან გამომდინარე მიხვდებოდით, რომ ვართ ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეული ინტერიერის მქონე ბინაში, რაც ჩვენ მართლა გადაგვიღია ჩვენ არხზე. აქ არის ბოჰემური სტილი, აქ არის ფრანგული, აღმოსავლური, ცოტა მოდერნი, ცოტა არტი, ყველაფრის ნაზავია, ერთი სიტყვით ეკლექტიკური ინტერიერის მქონე ბინა, ძალიან ბევრი საინტერესო ნივთით და ამას რა თქმა უნდა ვიდეოს განმავლობაში დაგათვალიერებინებთ და გაჩვენებთ. ეს ბინა არ იყიდება. რეალურად ჩვენ ახლა ვართ აბაშიძის ქუჩაზე, მე-4 სართულზე, ბინის კვადრატულობა 85, ერთი საძინებელია, ანუ 85 კვადრატში არის ორი ოთახი გამოყვანილი და მესაკუთრე, არ ვყიდიო და შენ როგორც შეაფასებო, ისე შეგვიძლია ფასი დააწერო და მე ჩემი სუბიექტური აზრით $500,000 ვინც გადამიხდი და მინიმუმ აქ ფასად დავთმობდი. ჩვენი არხის სპონსორია ჯაუკენი, რომელიც არის სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმი საქართველოში და მის დახმარებით შეგიძლიათ ძალიან კარგი ინტერიერი და ექსტერიერი მიიღოთ და ჩვენი გთხოვნა რომ დაალაიქოთ, რა თქმა უნდა ჩვენი არხი გამოიწეროთ და აწვეთ ზარისგლებს, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სანამ ემოციურ ნაწილზე გადავიდოდი, რომელიც არც თუ ისე მცირეა, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ეს გაღიმებული ვივლი, იმიტომ რომ ძალიან მიკერძოებული ვიქნები, ძალიან მომწონს ეს ბინა. როგორც კი შემოვდივარ, ჰოლის ნაწილია დატოვებული და პირველივე რაც თვალში გვხვდება, ეს არის კარის ჩარჩო. ერთი კარის ჩარჩო, რომელიც სულ წერტილს აქვს, რა თქმა უნდა, მეორე კარიც არის, რომელსაც გაჩვენებთ, მაგრამ ის უფრო ხელოვნების ნიმუშია ვიდრე ჩარჩო. პარკეტზე ვიტყვი, რომ თელს ბინაში არის დაგებული ფრანგული წყობით მუხის პარკეტი, რომელიც ძალიან ღირებული ნაწილია საერთოდ ნებისმიერ ბინაში და რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანს საშუალება და შესაძლებლობა გაქვს უნდა გააკეთო. წინა მხარეს არის სველი წერტილი, რომელიც სველი წერტილით აბსოლუტურად განსხვავდება ინტერიერის ფერისგან, ან თვითონ ბინის ნაწილისგან. ეხლა ვაკო, შენ სადაც იმყოფები, ჩვენ მაყურებლებს უთხრათ, რომ სამზარეულოს ნაწილია, ცოტა დავასპოილეროთ. სველ წერტილში რომ შევიდეთ, უფრო თანამედროვე ტიპის სველი წერტილი გამოვიდა. იმის გათვალისწინებით, რომ ნათელი ფერებია ძალიან და ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ ძალიან ტრენდულია, როდესაც ვთქვათ, მარმარილოსებრი კაფელი და ფილები არის გამოყენებული სველ წერტილში, თუმცა აი ამას კონტრასტულად ერწყმის ეს ულამაზესი ფილები, აი სიტყვა ულამაზესზე უკვე ტაბუ დამატო ვაკომ, ხალხო, უბრალოდ აუცილებლად უნდა ვახსენო და რა თქმა უნდა ძალიან რთულია ამის შოვნა. და მაშინ რა თქმა უნდა წეგან გითხარით რომ დაგეხმარებათ ჩვენი სპონსორი ჯაუკენი, სადაც ყველაზე დიდი არჩევანია სარემონტო მასალების კუთხით. ხოლო აი აქ რაც შეიძლება ვთქვა, ვაკო ამბობს რომ ყავისფერი ფერია, მე ვამბობ რომ უფრო ნარინჯისფერია. და ყველა შემთხვევაში ძალიან გამოირჩევა ეს ნაწილი ბინის დანარჩენი ნაწილისგან. ერთადერთი განმასხვავებელი, რაზეც მინდა ერთი წამი ყურადღება შევაჩერო, ეს არის ხელსაბანი, რომელიც სვეტისებრ იერს აძლევს ამ ყველაფერს და ეს უფრო შემოდის ცოტა უცნაურად და შემრევი მინდა ვაჩვენო ჩვენ მაყურებელს, რამდენად ორიგინალურია, გარდა ამისა, რომ წყალი შეგვიძლია ესე მოუშვა. გადატრიალებით შეგვიძლია გააცხელო, ხო ვითომ არაფერი, მაგრამ აი ამ პატარ-პატარა წვრილმანებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორც მაგალითად აი ამ მინას, რომლის ამოტანაც არც თუ ისე მარტივია, როდესაც არსად არ არის გადაბმა და ამის ამოტანა გიწევს ხელით, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვართ აბაშიძის ქუჩაზე, ვართ ძველ კორპუსში, რომელიც სადღაც მე-19-მე-20 საუკუნის დასაწყისში არის აშენებული, რა თქმა უნდა, ლიფტი არ არის ამ კორპუსში, პლუს ამ კორპუსის ის არის, რომ გარდა ქუჩისა და უბნისა ძალიან მაგარი ადგილზე დგას და მაღალი ჭერი აქვს, რაც მაღალი ჭერი ყოველთვის, რა თქმა უნდა, სივრცის შეგრძნებასაც ძალიან კარგს გაძლევს და გაძლევს უკვე შემართებას იმისას, რომ გააკეთო შენთვის უცნაური და თამამი გადაწყვეტა, როგორც მაგალითად ამ ბინის მესაკუთრემ გააკეთა პირველივე შემოსვლის ნაწილში, რომ სამზარეულო გადაწყვიტა და გადაწყვიტა აი ეს კუნძული გაეკეთებინა, რომელი კუნძულიც მარტივად რო ეს შუაზე გაჭრა, თამამად ეყოფა შენ მინიმუმ 2 დედმამიშვილის ბინასაც, რადგან დაახლოებით შეიძლება გამოვიდეს 15 მეტრი, ეს რო შუაზე გაჭრა, 15 მეტრი გამოვა ზუსტად დაახლოებით კი არა. რაც შეეხება თითო ტექნიკურ მახასიათებლებს, ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ავეჯის ტიპის სამზარეულო ძალიან მოგწონს და ზუსტად მაგით გამოირჩევა, საკმაოდ კომფორტულია, საკმაოდ ტევადია, ყველაფერი აქვს. ღუმელი აქვე გაქვს, ელექტრობოშის ტექნიკა აქვე გაქვს. ამ სამზარეულოს შემოქმედია უცთოუნი, კომპანია, რომელმაც აი
ძალიან ლამაზი ესეთი სივრცე შექმნა და თვითონაც ძალიან იყო ჩართული მესაკუთრეს რო ვისაუბრებოდი, თვითონ მათ წარმომადგენლის იდეა იყო ძალიან ბევრიო. მაგალითად ეს დაშპონვა, რომელიც ხელით არის აწყობილი, პლუსი ის არის, რომ ერთფეროვანი და ერთხაზოვანი არ არის და ძალიან გამორჩეულია და არ არის სწორხაზოვანი. აქეთ მხარეს არის ჩაშენებული მაცივარი და ამაზე აღარ დავიწყებთ აქცენტის გაკეთებას, თუმცა ძალიან საინტერესოა ეს ნაწილი, სადაც შეგიძლიათ ყავა მიირთვათ, პატარა ჭურჭელი შეინახოთ, რა თქმა უნდა, ისევ ორ ადამიანზეა გათვლილი და ძალიან ლამაზი და ეფექტურია, მახსენებს ერთ-ერთ წამყვანი ბრენდის სამზარეულოს მიმართულებას, ოღონდ ერთადერთი ჩემთვის, რაც იქნებოდა 100%-იანი შევსება, ეს იქნებოდა, რომ აი ეს მაგალითად ორი ცალი კარი შესულიყო შიგნით, ანუ გაღების შემთხვევაში, ამას რო გავაღებდი, შიგნით შესულიყო და ვთქვათ, ეს ნაწილი უკვე იქნებოდა დაფარული, ხო? მაგრამ ამაზე აქცენტის გაკეთება პრინციპში არ ღირს. ეს სამზარეულოს ნაწილი იმდენად ლამაზია, რომ სხვადასხვა სტილს იმეორებს, გარდა იმისა, რომ მისაღებიც და საძინებელი ძალიან განსხვავდება სტილის მიხედვით, აქ გვაქვს უკვე თეთრი ფერები და ეს თეთრი ფერები კედლის და ჭერის უკვე შევსებულია ნახატებით, შევსებულია მცენარეებით, 13 სხვადასხვა მცენარეა რეალურად აი ამ ბინაში და ყველა არის ცოცხალი. არც ერთი ხელოვნური მცენარე არ არის და ამას კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, იმასაც, რომ მოხდენილად არის აი ეს მაგიდა შემოსული, მაგალითად ადამიანი, რომელიც აქ ტრიალებს და საკმაოდ ტევად სამზარეულოში ისეთ სადილს ამზადებს, ან ყავას აკეთებს, ან ჩაის ამზადებს, მე შეუძლია რომ გადმოვიდეს, აი აქ მშვიდად წყნარად დაჯდეს და მიიღოს თავის მეგობართან ან საყურებელ ადამიანთან ერთად სიამოვნება. ვფიქრობ, ეხლა უნდა გადავიდეთ და ვნახოთ მისაღების სივრცე და საძინებლის ზონა, აი აქ რო შემოდივარ, ესე გადაიღე და მიხვდებიან ადამიანები, რატო ქონდა ესეთი პათოსი, რატო ვიყავით აღფრთოვანებულები. მისაღების ზონაზე ტექნიკურ რაღაცებზე არ მინდა იმდენად ყურადღება გავამახვილო, რამდენადაც თვითონ გადაწყვეტაზე, ხო? აქ არის ულამაზესი ბუხარი, რომელ ბუხარსაც ვაკო მე განახებთ დეტალურად, რომელი ბუხარიც მთლიანად ქვაშია გამოკვეთილი, ანუ სპეციალურად ეს ბუხარი შეიქმნა ამ ბინისთვის და ქვაში გამოკვეთეს ამ ბუხრის სპეციალისტებმა და რა თქმა უნდა ცალკე აღნიშნვის ღირსია ეს ყველაფერი. იმდენად უცნაურად შემოდის აქ სხვადასხვა სტილი ერთმანეთთან ვაკო. გარდა იმისა, რომ პარკეტი ვახსენეთ, პარკეტი ძირითადი ნაწილი არის ხალიჩით დაფარული. ამ ხალიჩაზე ესეთი უცნაური ფორმის სპილოს სკამია რეალურად ეს ყველაფერი ეს ნივთი. პატარა აივანიც გვაქვს, რომელი აივანიც გადადის უკვე ისევ აბაშიძის ქუჩაზე, პლუსი ამ ბინის ტექნიკური მახასიათებელი, აი ხმაური როგორ არის. მახასიათებელი ის არის, რომ მთლიანად მზის მხარეა. იმის მიუხედავად, რომ დღეს წვიმაა და სამწუხაროა, რომ მთელ ხიბლს მზისას ვერ გადმოვცემთ. აი ეს უნდა აღინიშნოს და ეხლა გადმოვიდეთ და პირველი რაც უნდა ვახსენოთ არის აი ეს ულამაზესი კარი, რომელიც სპეციალურად ამისთვის შეიქმნა, იმის მიუხედავად, რომ აქ ზუსტად ესეთივე ვიზუალის კარი იყო, მაშინ ამ ფორმის და ამ ზომის მესაკუთრემ გადაწყვიტა, რომ თავისი შტრიხები შემოეტანა, თუნდაც აი ამ შავი ფერით, თუნდაც მასიური ხით და მეორე ცდაზე შეასრულა ამ ხელოსნებმა, რომლებმაც ეს კარი დაამზადეს. ეს კარი სახელურიც კი გამოირჩევა თავისი სილამაზით, ეს არის ფარშევანგის იერის მქონე სახელური, რომელ სახელურსაც და რომელ კარსაც გადმოყავხარ უკვე აი ამ განსხვავებული სტილის საძინებელში, რომელიც საძინებელიც ჩვენი აზრით და მესაკუთრის შეფასებითაც არის ბოჰემური სტილის, ფრანგული სტილის მატარებელი, ცოტა აღმოსავლური სტილის გაერთიანებაც არის, ცოტა თანამედროვეობაც არის. აქვე ლევან ჭაბუკიანის ნახატიც არის, რომელიც ქართული შტრიხით შემოვიდა ამ ყველაფერში და საინტერესო, ბევრი ძალიან საინტერესო ნივთია, ბევრი ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაა თამამი. მაგალითად ეს მაგიდა ხო? ერთი წამი ამას გადავდებ. ეს მაგიდა როგორ არის? ეს არის ძველი ქართული სტილის მაგიდა, შეიძლება ითქვას. უბრალოდ ბევრგან მინახავს ძველებურ სახლში და შეგიძლიათ აი ესე მარტივად დახუროთ და მე ესე მარტივად გააღოთ. ცოტა უცნაური ფორმა აქვს, თუმცა ძალიან ლამაზი და გამორჩეულია. თუ გინდათ რომ მეგობრებთან
თქვა თავი მოიწონოთ ამ ყველაფრით, აი ეს პატარა მარტივი მოძრაობა უნდა გააკეთოთ. აი ამ ნაწილს რაც შეეხება მუქი ფერის რა დავარქვათ ამ ფერს ჩვენ ცოტა ფერებში ვიჭედებით ხოლმე, იმიტომ რომ ესეც სტანდარტული ფერები არსად არ გვხვდება რა, უფრო შაბიაბნისფერი, მუქი მწვანეც არ არის, იმიტომ ეს გამწვანება, რომელიც ასევე ბუნებრივია, მაინც და მაინც აი ამ ფერს არ იმეორებს და ცოტა განსხვავებულია ეს ყველაფერი. თუნდაც აი ეს მიმართულება, რომელიც ჩემი აზრით თან აზიურიც არის, თან აღმოსავლური არის, თან ლამაზი არის და თან გამორჩეულია, მარაო, რომელი მარაოც მაგალითად გარდა დანიავებისა ასრულებდა საომარ ფუნქციაში გამოიყენებოდა, მით უმეტეს აზიელებმა კარგად იციან ამ ყველაფრის შესახებ და რაც შეეხება აი ამ ნაწილს, ეს ნაწილის გამორჩეულია, წეგან ნახეთ ეს ულამაზესი სარკე, რომელიც სარკეც რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ძალიან უხდება, რომ ქვემოთ დევს და ესეც არაბუნებრივად არის ამ ყველაფერში და ეს ფრანგული მიმართულებაა, ამასაც აქვე ვახსენებ, უფრო ბოჰემური სტილის, სადღაც მე-17-18 საუკუნისთვის დამახასიათებელი, გამყოფი შირმა, რომლის უკანაც უკვე ლამაზმანები იცვლიდნენ თავის სამოს და აი ეს სკამი, რომელიც სკამიც ხელოვნების ნიმუშია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ გახსოვს ძალიან ბევრ ფილმში, ძალიან ბევრ ადგილას გვინახავს ესეთი ტიპის და ყოველთვის მინდოდა აი აქ ჩაჯდომა, მაგრამ ეხლა ვფიქრობ, რომ იმდენად სკამი არ არის, რამდენადაც უფრო ხელოვნების ნიმუში და ნივთია, რომელთიც, იდეაში ეს ხშირად არ უნდა გამოიყენო რა. ბევრი რაღაცის თქმა მინდა, ბევრი მოყოლა მინდა, ბევრის გადმოცემა მინდა, უბრალოდ არ მყოფნის სიტყვები აი ამ სილამაზის გადმოსაცემად, ეს მინდა რომ თქვენ შეაფასოთ, მინდა რომ თითოეულ დეტალზე გააკეთოთ კომენტარი, თითოეული თქვენთვის ეს ემოცია გადმოსცეთ, ფასის ნაწილი კი ვახსენეთ, რომ არ იყიდება და ჩემი სუბიექტური აზრით გითხარით, რომ მინიმუმ $9,000,000 ზენაკლებად არ დავთმობდი, თუ რა თქმა უნდა შესაძლებლობა მექნებოდა და აი ამ ბინას ჩვენ რაღაც კარგ სახელს მოუფიქრებთ და ზუსტად ეს არის ის მიმართულება, რომელიც მიმართულებაც ამ საქმის არაპროფესიონალმა, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს მიმართულება მისი პროფესია არ არის, თუმცა აქედან კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ ადამიანი, რომელიც ესეთ რაღაცას ქმნი, დიზაინერის გარეშე, ანუ ეს ხედვა შენ გაქვს, ეს საქმე უნდა აკეთო. მინიმუმ მეორე საქმეთ მაინც უნდა გქონდეს და ამისთვის ძალიან საინტერესო იქნება თქვენი აზრით, თქვენი კომენტარები, დალაიქეთ ასევე ჩვენი არხი, გამოიწერეთ, დააწექით ზარისღილაკს და იმეც ვიტოვებ, რომ კიდე ორი ბინა დაგვრჩა გადასაღები ეს სტილამაზი და საინტერესო იქნება იმ ბინებში რა დაგხვდება, რითი გაგვაუცებს მესაკუთრე, ასე რომ წავიდით ახლა ვაკო ჩვენ.